ახალი სიმღერები ახალ წელს ანუ არ არის საინტერესო მოსასმენი მაყურებლისთვის. და აქვს ტელევიზორი გადაწყვეტილება სამაო გამოცდილება და იწებდნენ ყოველთვის ყველაზე მაგარი კონცერტის გაკეთებას. საქართველოში ეგეთი წესები გვაქვს ჩვენ, წესები ბჭალებში, თვისებები. გააკეთებდნენ, გააკეთებდნენ ყველაზე უკეთესი რაც იყო, ის გამოდიოდა როგორც ყოველთვის ცუდი. ამიტომ ახალი სიმღერები, ვინ გადახდება 3 მეტრზე მაღლა, ვინ უკეთ გაცურავს, არის ყველაფერი სისულელე. ვინც უყვარს ხალხს, ის და გამოიყვანს. სახალხო კონცერტი ქვია ამას, მართალი ხო? არა, ახალი სიმღერების მიიღეთ ბოლოს მონაწილეობა. რევაზ ლაღიძიდან, რევაზ ლაღიძიდან დღევანდელ დღემდე სულ დაწერილია ალბათ 50 კაი ახალი სიმღერა. წელს იქნება ნაგავის ფესტივალი და ყველა მჩართეთ ტელევიზია. ანუ ჯერათი ახალი სიმღერა ძნელი მისაღებია პირიქით. ახალი სიმღერა სტივ ანდერმა, რამე ახალი იმღერა ტრამპის არჩევნების წინ. ეს კონკურსი კი არ არის. ეს არის სახალხო ზეიმი. ეს არის სახალხო ზეიმი. სახალხო ზეიმი. ხალხმა უნდა იზეიმოს. კახაბერი და ხანუმები. ევროვიზია დღეს რომ გაიყოს ახალი სიმღერა, გეთახმები. თვითონ ამ ფორმატზე ახალი სიმღერა გაქვთ თუ არა? ბატონო ნუგზარ, თქვენ პირადად გაქვთ რაიმე ახალი სიმღერა ვთქვათ? ყოველ წელს ვაქვს ახალი სიმღერა. და რატომ არ ხართ? ანუ რაიმე შემოთავაზება თუ მაგრამ ვერ გეტყვი რომ მე ყოველ წელს კაი სიმღერას და არც კახუჩელა არ მეტყვის მაგას და არავინ არ იტყვის. აი ძახან ბოდიში ეთქვა. ანუ რა კრიტერიუმებით არჩევენ მომღერლებს? რადგან ალბათ ყველას აქვს სიმღერა ყოველთვის. დღეს მეგობრო დემოკრატიის პრინციპებიდან გამოვიდეთ. თუ რაღაცას ვამბობთ, ჯერ აცხადებენ რომ მეგობრებო, ვისა გაქვს წელს კარგი ახალი სიმღერა? ჩვენ გვაქვს აი ამ ფორმატის კონცერტი. ჩუმად რო იტყვი იქა, ჩუმად რომელიღაც ყავას როსვა მე კაბინეტში და თუ ახალი სიმღერები თქვა და ეს ძველები მოგშორდებიან. გეგე ვანიჩკა არამე. ანუ არანაირი თქვა კომუნიკაცია არ ყოფილა. მინდა კახაბერს ვკითხო. აი მაგალითად მე რო არ დამირეკეს არც მეკვირს, არასოდეს არ მირეკავდა ეგაც. ეგ ჩემი პრობლემაა. ნომერს მივცემ კიდე. არ მადლობთ.